ახლა ვნახავთ სად ინახება Google Form-ში გაკეთებული კითხვისგან მიღებული პასუხები და ეს რომ ნახოთ, მოდით პირობითად და ბოლოს ვაჭერთ Relax Submit. პასუხები დაფიქსირდა. ახლა რომ გადავიდეთ კითხვის რედაქტორში, აი გამოჩნდა რომ ერთი პასუხი არის შემოსული. სანამ პასუხებს ნახავთ, დაუბრუნდით აქ და ნახოთ ეს სამი ლინკი რას აკეთებს. თუ გახსოვთ ერთ-ერთ ვიდეოში ჩვენ ნახეთ, რომ აქ ბოლოში შეგვიძლია დამატებითი ფუნქციები მივუთითოთ. აქ წერთ ბოლოს რას ხედავთ რესპონდენტი და რაც ჩნდება აქ, ხო? და პირველი ლინკი. ამას რომ დააჭერს, ნახავს თუ ყველამ როგორ უპასუხა. ჯერჯერობით მარტო ერთი პასუხია შემოსული, ამიტომ ვიდეოს არაფერი ინფორმაცია არ არის, თუმცა როგორც ხდებით აქ საკმაოდ თვალსაჩინოდ გრაფიკების სახით წარმოდგენილი იქნება მთლიანი ინფორმაცია. რაც წინასწარი ანალიზისთვის არის სასარგებლო და უბრალოდ ერთი ღლაკის დაჭირა დაგჭირდებათ, რომ ნახოთ ეს მონაცემები. და ბოლოში არის შემოსული პასუხების სიხშირე დღეების მიხედვით. Ну, დღეს მარტო ერთ დღეს გვიჩვენებს ჯერჯერობით და მარტო ერთ პასუხს. ნახოთ შემდეგი, ეს არის დაწერილი პასუხების რედაქტირება. ანუ აქ გვიჩვენებს გადავწერეთ, ხო, აქ შეგვიძლია დავამატოთ, რაღაცები შეცვალოთ. და ასე შემდეგ. და ბოლოს კვადრასაც რესპონდენტი ჩაასწორებს, შეგვიძლია მე ისევ თავიდან შეინახოს. ამ შემთხვევაში, ხო, დავაბინდეთ კითხვით რედაქტორს, ჩანს რომ ისევ ეს ერთი პასუხი, ანუ არ დაემატა ახალი, უბრალოდ ის არსებული შეიცვალა. თუმცა ამ მესამეს რომ დააჭიროს, უკვე მოხდება ახალი კითხვა. შევსება აქ ფერს არაფერს არ დავწერ. პირდაპირ continue. Submit. და ახლა რომ ნახოთ, გაქუგვე ორი პასუხი. ახლა ნახოთ, სად ინახება ჩვენი პასუხები. შევდივართ აქ და როცა პირველად შევდივართ, უნდა შევარჩიოთ რომელ ფაილში, Excel-ის ტიპის ფაილში შევინახოთ ჩვენი მონაცემები. სანამ ნახავთ როგორ კეთდება, ერთი ნიუანსი უნდა აღვნიშნოთ, რომ კითხვის პასუხები, ხო? შეიძლება ითქვას, ინახება ორ ეტაპად. პირველ რიგში ეს არის თვითონ კითხვაში, თავის ბაზაში ინახავს და მეორე, როდესაც ვირჩევთ მეთოდებს spreadsheets, რომელიც არის Excel-ის მაგვარი პროგრამა Google Drive-ში და იქ ხდება ამ მონაცემების გადატანა. ეს კეთდება იმისთვის, რომ თუ თქვათ ეს Excel-ის ფაილი წაგეშალოთ ან რაღაც შეცვალეთ, ეს მონაცემები, რაც არის მიმაგრებული თვითონ კითხვართან, Google Form-თან, ინახება და არ იცვლება. ახლა ნახოთ, როგორ შევქნათ ახალი spreadsheet. ამისთვის შეგვიძლია გავაკეთოთ ახალი, დავარქვათ სახელი, ავტომატურად გადაიტანა კითხვის სახელი და დაამატა სიტყვა response, ან ჩავხშვათ უკვე არსებულ ფაილში. თქვათ, აღვიჩიოთ ეს, ამისთვის გადავიდეთ ჩვენს drive-ში და შევქნათ ახალი ფაილი, დავარქოთ ამას. ვთქვათ, ერთი ეს არსებულ ფაილში შენახვა იმით არის კარგი, რომ როდესაც ვთქვათ, ჯგუფისთვის აპირებთ რამდენჯერმე გამოკითხოთ ერთ და იგივე კითხვას, თუ სხვადასხვა კითხვით, ჯობია ერთ ფაილში შეინახოთ, რომ არ გადაიტვირთოს ზედმეტი ფაილები თქვენი საქალდეები. გახსენს აქ თქვენს Google Drive-ს, რაც კი არის ცვლილის ტიპის ფაილები, შეარჩევთ რომელიც გჭირდება და დააჭერთ Relax Select. ხა გახსნის ამ ფაილს და გვიჩვენა რომ შეინახა ამ ფაილში პასუხების გადაიტანა და აქ დააკვირდით პირველ spreadsheet-ში ავტომატურად სვავს დროს, როდის იყო ეს კითხვის შევსებული. ანუ ეს კითხვა თქვენ შეგვიძლია დაკონდეთ კითხვაში, ეს ყოველჯერზე ყველა კითხვაში ავტომატურად ამას აკეთებს და აი ჩვენი კითხვების შეტების მიხედვით და პასუხები ხათ პირველი რესპონდენტი, მეორე რესპონდენტი და ასე შემდეგ დაიწერება პასუხები. ეს ახალი გვერდი შეექმნა ავტომატურად, თავიდან იყოთ ეს და ეს არის ერთი გზა, როგორ შეიძლება პასუხები შენახო. ნახოთ შემდეგი. და როცა უკვე აქ დავაჭერთ, ხო, უკვე ავტომატურად გადაიტანს გადავა იმ ფაილში, სადაც არის შენახული პასუხი. მოდით გამოვთოთ ეს. და პასუხების ნახვა შეგვიძლია ასევე აქედან. აქ არ გია დამატებითი ფუნქციები. პირველ რიგში ნახოთ, როგორ შეიძლება სხვა ფაილში გადატანა
პასუხების ამისთვის დავაჭერთ ამას chain response destination და ისე გაიხსნება ეს ფანჯარა და მოდით ახლა შევქნათ ახალი ფაილი და ეგ შევინახოთ. ახალი ფაილი შეიქმნა, გადავდეთ drive-ზე და აქ ხედავთ რომ გადავტვირთოთ შეიქმნა ახალი დოკუმენტი. რაც იყო პასუხები გადაიტანა აქ და ამის შემდეგაც რაც კი პასუხები შემოვა უკვე შეინახება ამ ფაილში და ამ პირველ ფაილში იქნება ფოლდის მონაცემები, რომელიც მანამდე იყო შემოსული. მოდით ნახოთ როგორ გამოიყურება ეს. შევავსოთ კიდევ ერთი კითხვარი. აა ჩვენ კიდევ ერთი კითხვარი შევავსოთ და ეს მონაცემები შეინახა უკვე ახალ ფაილში და ძველში მარტო ისტორია არის, რაც მანამდე იყო შემოსული. კიდევ ის საკეთება შეიძლება ნახოთ. აგვიჩვენებს რომ უკვე 3 არის და ჩვენ შეგვიძლია საერთოდ ყველა ფაილთან კავშირი გავწყვიტოთ ამ კითხვის და გვეუბნება რომ კავშირი რო გაწყდება ახალი მონაცემები აღარ შეინახება ამ ფაილებში, მაგრამ ძველი რაც იყო ის დარჩება. ხო, მოდით გავწყვიტოთ ეს კავშირი. და შევხედოთ დამატებით კიდევ ის საკეთება შეიძლება. ამ შემთხვევაში ეს კითხვი იღებს პასუხს, მაგრამ შეიძლება გამოვთვალოთ ამ გზით კითხვი აღარ იქნება აქტიური და უბრალოდ რესპონდენტი შევა ამ ლინკით, რომელთაც ავსებს ხოლმე აჩვენებს ამ ინფორმაციას, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ასევე შეცვალოთ და ის კონკრეტული ტექსტი მიწეროთ, ხოდრატოა დახურული ეს კითხვარი თუ სხვა ინფორმაცია. და ასევე აქედან ეს ჩანს ეს ლინკი, რომელთაც შეგიძლიათ ისევ გაანახოთ პასუხების მიღება და ცხადია ეს მარტო თქვენთვის ჩანს, ვინც არის ამ კითხვის რედაქტორი. და აქედან შეგიძლიათ ნახოთ წინასწარი მონაცემები გრაფიკების სახით. და ასევე შეგიძლიათ წაშლოთ ყველა პასუხი. ამ შემთხვევაში წაშლა გულისხმობს თვითონ კითხვის ბაზაში არსებული პასუხების წაშლას. ანუ ჩვენ თავიდან რო ვთქვით რომ ცალკე ინახება კითხვის ბაზაში და ცალკე შეგიძლიათ მე ეს აშვენოთ გარკულ Excel-ის მაგვარ ფაილში, ხო? ამ შემთხვევაში წაშლა გულისხმობს თვითონ კითხვაში, კითხვის ბაზაში მონაცემების წაშლას. ახლა დავაჭერთ და დავაზუსტოთ, ამ შემთხვევაში დაგვეჭიროს და ქეი დაიშალა პასუხები აღარ არის. თუმცა ხადი აქ რაც უკვე დაფიქსირდა ამ Excel-ის ფაილებში ის ჩანს. იმატონა პრინციპში ეს იყო, რაც ეხებოდა პასუხებს, ხო? შემდეგ ვიდეოში ჩვენ ნახავთ რა დამატებითი ფუნქციები აქვს სხვადასხვა კითხვებს, ხო? და სულ ეს არის, მადლობა ყურადღებისთვის.